ახლა კი სამეცნიერო გარღვევის შესახებ ვისაუბრებთ. ისტორიაში პირველად თერმობირთვული შერწყმის რეაქციის შედეგად ენერგიის მიღება გახდა შესაძლებელი. თუ როგორ მიიღეს სუფთა ენერგია ხელოვნური მზისგან, ამ გზით მიღებული ენერგიის პოტენციალსა და ასევე მის გარდამტეხ როლზე ენერგო ინდუსტრიაში გვესაუბრება ხატია თორდუა. ხატია NEXT.On.ge-ს მთავარი რედაქტორია. გამარჯობა ხატია, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. გამარჯობა მარიამ, მადლობა მოწვევისთვის. ხატია, როგორ მიიღეს სუფთა ენერგია ხელოვნური მზისგან? საუბარი უნდა დავიწყოთ მოვლენის მნიშვნელობაზე, თუ რა მოხდა და რამდენად მნიშვნელოვანი ეპიზოდის მომსწრენი ვართ ყველანი და რამდენად უსაფრთხოა ასევე თერმობირთვული სინთეზი დედამიწაზე. ფაქტობრივად მოხდა გარღვევა ენერგოინდუსტრიაში და სამეცნიერო სფეროშიც. 60 წელი უკვე ექსპერიმენტები მიმდინარეობს თერმობირთვული შერწყმის რეაქციების კუთხით, თუმცა სკეპტიკოსები წყავდა ამ ამბავს და ფიქრობდნენ, რომ ვერასდროს ვერ მიაღწევდა კაცობრიობა იმას, რომ დედამიწაზე გაგვემეორებინა ის რეაქცია, რაც უწყვეტად მიმდინარეობს ჩვენს მზესა თუ სხვა ვარსკვლავებში. შესაბამისად, ეს არის ძალიან დიდი ამბავი, დიდი ამბავია იმ მხრივ, რომ ეს შეცვლის უკვე კაცობრიობის ბედს. ახალ საფეხურზე ავდივარ, შეიძლება რომ ესეც კი ვთქვათ, იმდენად დიდი ამბავი არის აი ამ გარდამტეხი მომენტი, რომ მოხდა უკვე ეს. და შესაბამისად, ეს შეცვლის როგორც იმას, როგორ მოვიხმართ ენერგიას და როგორ ზემოქმედებთ გარემოზე ამ ენერგიის მოხმარების წყალობით, ასევე შეცვლის ძალიან ბევრ რამე საერთაშორისო ურთიერთობების კუთხითაც. აუცილებლად მიმოვიხილავთ ჩვენ ამ ნაწილს, როგორც ყოფით ცხოვრებაში, როგორ შეგვეხება თითოეულს, ასევე საერთაშორისო პოლიტიკის დონეზე, თუმცა ერთგვარად ასევე საინტერესო და მნიშვნელოვანი ნაწილია, როგორ ჩატარდა ექსპერიმენტი და სხვადასხვა ქვეყანაში პარალელურად ცდილობდნენ, როგორც ვიცით, სწორედ ამ შედეგის მიღწევას. საინტერესოა, სად, როდის და როგორ, რა პირობებში ჩატარდა ეს ექსპერიმენტი? ექსპერიმენტი ჩატარდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, ერთ-ერთ ლაბორატორიაში, რომელიც სპეციალურად იყო აგებული თერმობირთვული რეაქციებისთვის. იმ ხელასიდიდის არის ეს ლაბორატორია, რომ ამბობენ, რომ სამ სტადიონს, საფეხბურთო სტადიონს ჩაიტევს და ექსპერიმენტი მიმდინარეობდა ორი ის რა ქვია წყალბადის იზოტოპის მეშვეობით, რომელზეც 192 ლაზერი დაასხივეს, მაღალ ენერგიაზე მომუშავე ლაზერი, მილიონობით გრადუსამდე გააცხელეს, რის შემდეგაც პლაზმური მდგომარეობა მიიღწა. ეს არის ის, რასაც თერმობირთვული სინთეზის რეაქტორებში 20-მდე ქვეყანაში მსოფლიოს მასშტაბით აკეთებენ, თუმცა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ყველაფერი წარიმართა განსხვავებულად. ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა, რაც ამ ინდუსტრიას თერმობირთვული სინთეზის კუთხით, ვინც მუშაობს მეცნიერებს კონდათ, იყო ის, რომ კი აღწევდნენ ბირთვულ სინთეზს, მაგრამ შეუძლებელი იყო იმაზე მეტი ენერგიის წარმოქმნა, ვიდრე იხარჯებოდა ექსპერიმენტის მიმდინარეობისას. და სწორედ ეს იყო ამ ინდუსტრიაში მთავარი გამოწვევა, რომელსაც თითქმის 60 წელია, რაც ცდილობენ ეცნიერები, რომ დაძლიონ. და ნუ პირველად სწორედ აქ ამერიკის შეერთებულ შტატებში შეძლეს, რომ აი ეს გარდამტეხი ამბავი ეჩვენებინათ და დაიდასტურებინათ, რაც მთავარია სამეცნიეროდ, იმიტომ რომ ცოტა 5 დეკემბერს მოხდა ეს ექსპერიმენტი, 5 დეკემბერს ჩატარდა, თუმცა 13 დეკემბერს გავიგეთ ჩვენ უკვე ოფიციალურად გამომდინარე იქიდან, რომ სამეცნიერო სფეროში ასე არ უნდა დადასტურდეს, სხვადასხვა მონაცემთა ანალიზი უნდა ჩატარდეს სხვადასხვა ალგორითმით და ასე შემდეგ, უნდა დაადასტურონ სხვადასხვა საზომით, რომ ეს ნამდვილად მოხდა და ამის შემდეგ გაგვაგებინეს მოკლედ. ხატია, როგორც აღნიშნეთ, ეს არის ერთგვარად 60 წლიანი მსოფლიო ძალისხმევის კვლევის ექსპერიმენტების შედეგი და შეგვიძლია უკვე ვისაუბროთ ამ გზით მიღებული ენერგიის პოტენციალზე. ამ გზით მიღებული ენერგია არის სუფთა, ნულოვანი ემისიები, სათბურის აირების ნულოვანი ემისიები. ჩვენ ვიცით, რომ დღეს სათბურის აირების ემისიებში ყველაზე დიდი მოთამაშე და ყველაზე გადამწყვეტი მოთამაშე არის ენერგიის ინდუსტრია. იქნება ეს ნავთობის, გაზის, ელექტროენერგიის თუ სხვა ტიპის რესურსები. ენერგია არის ის რეალურად, რაც გამოძრავებს და რაც თანამედროვე სამყაროში ძალიან ბევრ რამეს წყვეტს, მათ შორის ენერგიაზეა დამოკიდებული ის, რომ ვიყენებთ ინტერნეტს, ჩვენი გადაადგილებაც ენერგიაზეა დამოკიდებული, ტრანსპორტირებაც და უამრავი სხვა რამ. მთელი ინდუსტრიებია ამ ყველაფერზე დაშენებული. შესაბამისად, ენერგია არის გული ამ ყველაფრის.
თუმცა მიუხედავად აი ამ სარგებლისა, რომელსაც კაცობრიობა ენერგიის ინდუსტრიისგან იღებს, ძალიან დიდი საფრთხეები იქმნება გამომდინარე იქიდან, რომ სათბურის აირების ემისიაში ძალიან დიდ როლს თამაშობს და კლიმატის ცვლილების კუთხით ძალიან დიდ საფრთხეს გვიქმნის. ეს ნიშნავს იმას, რომ ვაჩქარებთ კლიმატის ცვლილებას, რაც კაცობრიობის ბედზე აისახება ძალიან დრამატულად. იქნება ეს წყალდიდობები, ქარიშხლები, თუ საბოლოოდ უკვე პლანეტის ბედის გადაწყვეტაზე მეტის საუბარი, თუ კი ესე გაგრძელდება. შესაბამისად, ჩვენ თუ შევძლებთ, რომ სუფთა ენერგია ვაწარმოოთ, ან ნულოვანი ემისიებით და ამის პოტენციალი აქვს თერმობირთვული სინთეზის რეაქტორებს, ამ შემთხვევაში ჩვენ გავთავისუფლდებით აი ამ ერთგვარი, როგორ ვთქვა, დამნაშავის პოზიციისგან, იმის გამო, რომ ენერგიას მოვეხმართ, რომ პლანეტას ვაზიანებთ. მეორე მხრივ, ეს არის ძალიან დიდი მიღწევა იმ კუთხით, რომ ჩვენ შევძლებთ იმ რეაქციის დედამიწაზე გამეორებას, რომელიც ხდება ვარსკვლავების ბირთვებში. ეს ძალიან დიდი სამეცნიერო ამბავი არის და კიდევ ერთხელ მოწმობს იმას, რომ ადამიანი განვითარდა უკვე იმ დონემდე, რომ შეუძლია ამხელა მასშტაბებზე ისაუბროს და ისაუბროს უსაფრთხოდ. უსაფრთხოებაზე კითხეთ თავიდან და მე მგონი ვერ დავფარე საკითხი და ახლა ვიტყვი, რომ თერმობირთვული სინთეზი უსაფრთხო არის დედამიწაზე გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან ცოტა იზოტოპი გამოიყენება განსხვავებით მზეებისგან, მზის, ჩვენი მზისგან ხო ამ შემთხვევაში, და ეს პლაზმა გადაადგილდება ტოკამაკში ერთგვარი დონატის ფორმის მაგნიტებით რეგულირებულ მოწყობილობაში. თუ კი რომელიმე სტრუქტურა აი ამ მოწყობილობის გამოდის წყობრიდან, ეს რეაქცია წყდება, ნიშნავს, რომ ხელოვნური მზე თვითონ თავისი კონსტრუქციის, გარშემო არსებული კონსტრუქციის დაუზიანებლად ქრება. ყოველ შემთხვევაში იმ ტექნოლოგიით, რა ტექნოლოგიას დღემდე გვაქვს და გამოგვიცდია, ეს ასეა. გარდა ამისა, განსხვავებით ბირთვული რეაქტორებისგან, რომლებიც აქამდე ჩვენთვის ყოფილა ცნობილი, ჩერნობილი გვახსოვს ალბათ ძალიან ესე მწვავედ და ზაპოროჟია მათ შორის, არ წარმოშობს ეს რეაქცია არანაირ ბირთვულ ნარჩენს, რადიოაქტიურ ნარჩენს, რომელიც შემდეგ დედამიწას ძალიან დიდ ზიანად უჯდება, ხო? ერთადერთი თანაპროდუქტი ამ რეაქციების არის ჰელიუმი, რომელიც არის ინერტული აირი და ძალიან სწრაფად გამოიყოფა გარემოსთვის ზიანის მიყენების გარეშე. ძალიან ერთგვარად დროული და მართლაც გადამწყვეტი შეიძლება იყოს ეს აღმოჩენა, როგორც აღნიშნე, რადგანაც სწორედ კლიმატურ ცვლილებებთან სხვა დადებით მხარეებთან ერთად კლიმატის ცვლილება აღნიშნე და ეს არის სწორედ მსოფლიოს მსგავსი განვითარების მთავარ გეგმებში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ბოლო პერიოდში განსაკუთრებით გადაიხედა ის საფრთხეები, ხერხები თუ რისი შეცვლა შეგვიძლია ადამიანებს ყოველდღიურ ცხოვრებაში და შესაბამისად აი ამ თემასთან მიმართებით საინტერესოა, თუ შეგვიძლია უკვე ამ ეტაპისთვის წინასწარ განსაზღვროთ, როგორ შეიძლება დარეგულირდეს კლიმატის ცვლილება საზიანოდ, რა თქმა უნდა, ადამიანებისთვის, როგორ შეიძლება ამ ყველაფრის შეჩერება და უფრო მეტად ჯანსაღი გარემოს შენარჩუნება. ძალიან ბევრი ნაბიჯი ამისთვის გადასატკმელი და მიმედის მომცემია ის მიღწევა, რაც გაკეთდა ახლა. მიუხედავად იმისა, რომ ეს რაღაც მოკლევადი რამდენიმე წელში უკვე არ გვექნება ამ ენერგიისგან ის სარგებელი, რომელსაც მოველით. თუმცა მეცნიერებისთვის და ზოგადად ამ ხელა გლობალური თემებისთვის, როგორც კლიმატის ცვლილება არის, 20-30 წელიც მნიშვნელოვანია ხოლმე. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან თვალსაჩინოა ის ცვლილება და ის საფრთხეები, რომელიც ელის დედამიწას იმ შემთხვევაში, თუ კი ჩვენ ამ ინდუსტრიულ მანქანას ადამიანის სახით იმ არ დავარეგულირებთ ისე, რომ ცოტა შედარებით ნაკლები ზიანი მიაყენოს გარემოს, ამის მიუხედავად ცოტა ხნის წინ იყო გაეროს კონფერენცია კლიმატის ცვლილების საკითხზე, სადაც ქვეყნები თანხმდებიან, აწერენ ხელს რაღაც კონკრეტულ შეთანხმებას. თუმცა იქაც ვერ მივიღეთ, ჩვენ და წლიდან წლამდე ვერ ვიღებთ ქმედით შეთანხმებას იმ კუთხით, რომ ეს მიმართულება ცოტათი შემსუბუქდეს და ქვეყნებმა, რომლებიც ინდუსტრიული ქვეყნები არიან, შედარებით მეტი პასუხისმგებლობა აიღონ საკუთარ თავებზე სათბურის აირების ემისების კუთხით. იმედის მომცემია ეს მიღწევა იმის გამო, რომ არ მოუწევთ უკვე ამ ქვეყნებს იმ შეთანხმებების ფარგლებში უკან დახევა, შეიძლება ითქვას იმდენად, და ენერგიას მოვიხმართ უკვე ისე, რომ არ მივაყენებთ გარემოს ზიანს.
და ხატია შეჯამების სახით ასევე დასაწყისისთვის დასაწყისში როგორც აღნიშნე უკვე შეგვიძლია მიმოვიხილოთ ამ სუბთა ენერგიის დადებითი გავლენის შესახებ საუბარი როგორც ყოფით ცხოვრებაში ასევე რუსეთის ომმა უკრაინაში შეცვალა სრულიად გეოპოლიტიკური დღესწესრიგი და რაც ყველაზე ხშირად განმეორებადი და მნიშვნელოვანია ისევ და ისევ ენერგოდამოუკიდებლობის საკითხი და მსგავსი თემები ამ შემთხვევაში საერთაშორისო დონეზე ერთის მხრივ როგორ შეგვეხება ჩვენ რიგით ადამიანებს და მეორე მხრივ საერთაშორისო დონეზე რა ცვლილებების მომტანი იქნება. ამის პროგნოზირება შეიძლება რთული იყოს, მაგრამ აქედანვე ცოტა როცა ვხედავთ ენერგოდამოუკიდებლობა ან ენერგოდამოუკიდებლობა ქვეყნებს საერთაშორისო დონეზე როგორ მართავს, აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ მნიშვნელოვანი მოთამაშე იქნება ეს ამბავი მომავალში იმაში თუ რა გადაწყვეტილებებს საერთაშორისო ურთიერთობების კუთხით მოკლედ შეგვიძლია ვთქვათ. ეს არის გარდა ამისა, ნუ რადიკალურად შეიცვლება ის თუ ქვეყნების და მოკლედ ვისაც ექნება ეს ტექნოლოგია და ვინც გაყიდის, შეიძლება ესეც ითქვას ამ ტექნოლოგიას, ის იქნება დომინანტი ენერგიის ბაზარზე, იმიტომ რომ ეს არის პრაქტიკულად ულიმიტო ენერგია. ამ გზით მიღებული ენერგია არის სუფთა და პრაქტიკულად ულიმიტო და სწორედ ამიტომ შეგვიძლია ვთქვათ ესეთი რამ. რა შეეხება აი მარტივ მაგალითებს ყოფით დონეზე, ამის პროგნოზირება თუ შეგვიძლია მაგალითად? რა შეცვლის ჩვენთვის? ჯერ ძალიან ბევრი ეტაპია გასავლელი, სანამ აი ამაზე დავიწყებთ ლაპარაკს. პირველ რაც თქვი დანაშაულის გრძნობისგან გავთავისუფლდებით ალბათ ის ადამიანები, რომლებმაც ვიცით ენერგიის მოხმარებით რამდენად დიდ ზიანს ვაყენებთ გარემოს. და ხატია, რაც მნიშვნელოვანია, პარალელურად გაერთიანება შეგვიძლია, აი რამდენ ხანში შევძლებთ რეალურად ამ პროცესის გამოყენებას მოხმარებადი ენერგიის გამოსამუშავებლად. შეგვიძლია დავყოთ ესეც 5 დეკემბრამდე და 5 დეკემბრის შემდეგ ამ ინდუსტრიაში. 5 დეკემბრამდე ამბობდნენ, რომ უკვე რეალიზებადი თერმობირთვული სინთეზისგან მიღებული ენერგია გვექნებოდა 2030-იან წლებში. აი ამის გარდამტეხი მომენტი, ამას კიდევ ერთხელ ადასტურებს, სპეციალისტები ახლა ფიქრობენ იმაზე, თუ რა არის საჭირო იმისათვის, რომ კომერციალიზდეს ეს ყველაფერი და ძალიან დიდი გზაა გასავლელი, იმიტომ რომ 3 მეგაჯოული ენერგიის გამოყოფა არ არის დიდი რამ ამ შემთხვევაში, უბრალოდ ეს არის ექსპერიმენტი, რომლის გარდამტეხი ექსპერიმენტი, ხო? ეს ახლა უნდა ეცადონ მასშტაბების გაზრდას, უნდა ეცადონ შესაბამის ინფრასტრუქტურის შენებას, იქნება ეს ელექტროსადგურები თუ სხვა ტიპის ნაგებობები საჭიროა, როგორც სამეცნიერო ისე ტექნოლოგიური ძალისხმევა ამ კუთხით ძალიან ბევრი გამოწვევა არსებობს და როგორც სპეციალისტები აღნიშნავენ, შეიძლება იყოს მომდევნო 20-30 წელში მაქსიმუმ, როცა ჩვენ უკვე შევძლებთ შევეხოთ და გამოვიყენოთ ყოველდღიურობაში თერმობირთვული სინთეზისგან მიღებული სუფთა ენერგია. დიდი მადლობა ხატია თემაზე საუბრისთვის. ხატია თორდუა, NEXT.On.ge-ს მთავარი რედაქტორი გვესაუბრებოდა გარდამტეხ ექსპერიმენტზე ენერგოინდუსტრიაში.